დღეს შეგიძლიათ გააკეთოთ კლებადი მთვარის დროს, მაგალითად 4 მარტს რომ დაიწყოთ ეს პრაქტიკა. თუ გაინტერესებთ რომ იცოდეთ რომ ვინ ცდილობს რომ ნეგატიური ენერგია მოგახვიოთ თავს. ვინ არის თქვენს მიმართ ცუდად განწყობილი? აი ეს ადამიანი ფაქტურად 9 დღის განმავლობაში თქვენ მიხვდებით, რომელ ადამიანზე არის საუბარი. უნდა აიღოთ 3-4 სუფრის კოვზი მარილი და შემდეგ ეს მარილი უნდა მოათავსოთ რაღაცაში რა, მოკლედ ჩადეთ და მეშოკში. პატარა მეშოკები რო არის. და შემდეგ უნდა დადოთ თქვენს ოთახში. შეგიძლიათ ბალიშის ქვეშ მოათავსოთ, შეგიძლიათ ლოგინის ქვეშ მოათავსოთ და ნახეთ 9 დღის განმავლობაში ეს მარილი იქნება თქვენთან ერთად, იმიტომ რომ მარილი არის საუკეთესო საშუალება ის რომ ადამიანი ნეგატივისგან გაიწმინდოს და ასევე ამ 9 დღის განმავლობაში თქვენ მიხვდებით ის ადამიანი თავად გამოცხადდება. ანუ რა ხდება ეხლა თუ ადამიანთან გაქვთ რაღაცა გარკვეული შეხება, ანუ ახლობლებს თქვენს გარშემო მყოფებს გულისხმობ მე, იმიტომ რომ აი ეს ძალიან შორეული ადამიანი ეხლა ტრამპი ამერიკიდან ცდილობს რომ თქვენ თვალი გეცეთ, ეს ხომ არ რეალური არის, არა? თქვენს გარშემო მყოფი ადამიანებიდან ყოველთვის ისვიან თქვენი მისამართით ნეგატივს. როგორ გავარკვიოთ ეს ყველაფერი? მარილი ავიღეთ, დავდეთ 9 დღის განმავლობაში და დააკვირდით. ადამიანები, რომელთანაც გაქვთ შეხება, თუნდაც კვირაში ერთხელ, 2-3 დღეში ერთხელ, ეს ადამიანი თუ დაგიკავშირდებათ, ან თქვენ დაუკავშირდებით და კომუნიკაცია შედგება, ეს ადამიანი არ არის. ანუ მინიშნებას მიიღებთ, ანუ ადამიანი, რომელიც არ ჩნდება ყოველდღიურად თქვენ ცხოვრებაში, ადამიანი, რომელიც არ გამოჩენილა და უცბად გამოჩნდება და რაღაცა ამ 9 დღის განმავლობაში შეიძლება რომ თქვენთან კომუნიკაცია დაამყაროს. მოკლედ, თავად მიხვდებით, რომელ ადამიანზე არის საუბარი და ვის სურს რომ თქვენ გავნოთ და ცუდი გაგიკეთოთ და თქვენს ცხოვრების გზაზე ცუდი მოიტანოს. 9 დღის შემდეგ დაბრუნდით ამ ვიდეოსთან და დააკომენტარეთ, მსგავსი მოხდა თუ არა. და იგრძენით თუ არა. შემდეგ ეს მარილი უნდა გაატანოთ წყალს. 9 დღე პრაქტიკა. მარილი არის საუკეთესო საშუალება, ზოგადად ხელები დაიბანეთ მარილით. აბაზანები მიიღეთ, მარილი წმინდავს, მიაქვს ნეგატივი. თუ არ სჯერა ადამიანს რომ მას ნეგატივი მიეკარება, არც მიეკარება, მაგრამ არის ხალხი რომელიც ჩაციკლულია იმაზე რომ იმან მე ცუდი გამიკეთა, ამან მე ცუდი გამიკეთა. ხო და აი პრაქტიკა, რომელიც ყველაფერს აშკარას გახდის.